და ღვინობის თვე 2018 ამ სახელწოდების ღვინის ფესტივალი ტარდება მარნეულშიც. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო ადგილობრივი და სხვადასხვა კუთხის ქართული ღვინის მწარმოებელთა პროდუქციის გამოფენა. წარმოდგენილი იყო მსხვილი და საშუალო კომპანიების, ასევე მცირე და ოჯახური მარნების პროდუქცია. სტუმრებს კი დეგუსტაციის პარალელურად პროდუქციის ადგილზე ყიდვის საშუალებაც ჰქონდათ. საზეიმო ვითარებაში ტრადიციულად საწნახელში დაიწურა ღვინის ფესტივალი 2018 ადგილობრივი თვითმართველობის ორგანიზებით და ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით გაიმართა. პარნეული მარტო ღვინის აკვანი კი არ არის, კი არ არწევდა, არამედ მსოფლიო კაცობრიობის ცივილიზაციის აკვანსაც არწევდა ჩემო კარგებო. და ეს აღმოჩენა ძალიან დიდ მთაზე უნდა ავიტანოთ თეთრ ბაირაღად და მსოფლიოს დავანახოთ სიკეთის, ტოლერანტობის, ერთგულების და სტუმართმოყრობის სიმბოლო. ყველა მარნეულელს, ყველა მარნეულელ ოჯახს ულოცავ ამ ლამაზ დღესასწაულს. შემოდგომას უხდება ესეთი დღესასწაულები. შემოდგომა არის ჭირნახულის დაბინავების ლამაზი ეტაპი და ვინ-ვინ და მარნეულელებმა ძალიან კარგად იციან შრომის ფასი. საქართველოდან ფრანკფურტში ჩატანილი ამბები თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ქართველი არტისტების გამოფენა ლარა მიცავს მე ამბები საქართველოდან განთავსდა. აქ წარმოდგენილია